მინდა მიულოცო ახალქალაქს და ახალქალაქის მაცხოვრებლებს დღევანდელი სახალხო დღესასწაული. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ქალაქებში, რაიონულ ცენტრებში, თვითონ მუნიციპალიტეტებში მსგავსი სახალხო დღესასწაულები იმართება. მე ვიცი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი, რამოდენიმე წლის წინ ჩაიყარა საფუძველი ახალქალაქობის დღესასწაულს, პანდემიის დროს სამწუხაროდ შეჩერდა და მოხარული ვარ, რომ ისევ აღდგა და განახლდა აღნიშნული ტრადიცია. კიდევ ერთხელ მიულოცავ ახალქალაქელებს მათი ქალაქის დღესასწაულს.